Artarea. Ucă Silknetis da Caucasus Online-is mobkhmareblebistvis. Zustat cnobili ar aris, magram varaudoben rom 1507 cels daibada Ana Boleyni. Mats khshirat moixsenieben rogorc dedopals 1000 dghit. Mis istoria Konkias istorias gas mkhlot tragikuli dasasrulit. Ana Boleyni Henri Mervis tsoli da Elizabeth I-s deda iqo. Ana pataraobidanva gamorchoda jiudi khasiatit romelits sakmaot ishviati iqo im drois kalebisatvis. Mama misma es shenishna da patara Anas momolze seriozulad dapikrda. Is mikhvda rom gogonas upro metis mikhseva sheezlo vidre sxvebs da amitomats mistvis kargi ganatlebis michema gadaqvida da Parishi gaagzavna. Inglishi dabrunebistanave Ana uzomot popularuli gaxta samepo karze. Boleyni იყო ძალიან ნაკითხი, უყვარდა ფილოსოფია და ცხენზე ჯირითი. Ხოლო თავისი უნაკო გემოვნების წყალობით მან მალევე დაიმკვიდრა სამეფო მუდის კანონმდებლის სახელი. Ამ დროს განეკუთვნება ანას რომანი ლორდ ჰენრი პერსისთან. ისინი დაინიშნენ კიდეც, მაგრამ ქორწინება არ შედგა. Ანა თვით ინგლისის მეფემ ჰენრი მერვემ შეამჩნია და ნიშნობა ჩააშლევინა. Პირველად ჰენრი მერვე და ანა ბოლეინი ერთმანეთს 1522 წელს შეხვდნენ. Am დროისათვის ჰენრის უკვე ბევრი პრეტენზია დაუგროვდა თავისი მეუღლის ეკატერინე არაგონელის მიმართ. Მეფის ყურადღებას და ზრუნვას ანა აღფრთოვანების გარეშე შეხვდა, მას არ უნდოდა მეფის საყვარლად ყოფნა. ჰენრი მერვეს ვაჟიშვილი სურდა, რომელიც დედოფალ ეკატერინესთან არ შეეძინა. Ამიტომ მან გადაწყვიტა მეორე ცოლის შერთვა და ანა ბოლეინს ინგლისის დედოფლის ტიტული მიანიჭა. 1523 წლის დასაწყისში ანამ მეფეს თავისი ორსულობა ახარა. Ამავე წლის 25 იანვარს მათ საიდუმლოდ ჯვარი დაიწერეს. Მეფეს იმედი ისევ გაუცრუდა. 1523 წლის სექტემბერში ქვეყანას პატარა ელიზაბეთი მოევლინა. მომდევნო ორი წელი ანას და ჰენრის ურთიერთობა გაფუჭდა. ყოველდღიეჭვიანობის სცენები და სკანდალები ყელში ამოუვიდა ჰენრის. Თანამ პერიოდში ახალი სიყვარული ეწვია და ანას თავიდან მოშორება გადაწყვიტა. Ახალგაზრდა დედოფალი დაადანაშაულეს ღალატში და ინცესტში. 1526 წლის 19 მაისს კი მას თავი მოჰკვეთეს.